მინი ვლოგი, გამარჯობათ მეგობრებო. ვიმყოფები ლიონში. ახლა ვარ ლიონის მეორე არონდისმონში. ეს არის ისტორიული ცენტრი. კადრზე ხედავთ სონს, სონის მდინარეს. ახლა ავდივართ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ადგილას. ეს არის ფურვიე, ვხედავთ სან-ჟანის კათედრალს. ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია ეს ლიონში. არის ულამაზესი ხედი, მთელი ლიონი ხელის გულივით იშლება აქედან. ეს არის ფურვიეს ბაზილიკა ნოტროდამის, ანუ ქალწული მარიამის ბაზილიკა. ხედავთ თუ რა სილამაზეა, როგორ არის ფასადი მოპირკეთებული. არ შევალ დეტალებში, თუმცა თუ გავაკეთე ისეთი ბლოგი, სადაც უკვე დეტალებზე მექნება საუბარი, იქ უკვე სიღრმისეულად აგიხსნით თუ რა მნიშვნელოვანი და რა, ასე ვთქვათ, სიმბოლური დატვირთვა აქვს თითოეულ ფიგურას, რომელიც გამოხატულია ამ ბაზილიკაზე. აქ არის ორი ეკლესია, ორი დიდი ბაზილიკა, ერთი არის მიწის ქვეშ და მეორე მიწის ზევით. ახლა ვბრუნდებით ლიონ ორში, ლიონის ისტორიულ ცენტრში. აქედან იშლება ულამაზესი ხედი, ვხედავთ გიგანტურ კათედრალს. შეხედეთ რა სილამაზეა. შეგვეძლო ჩავსულიყავით კიბეებით, ჩვენ გადავწყვიტეთ გზით ჩავსულიყავით, რადგან გაგვეხაგრძელებინა სიამოვნება. აი ასე და ამგვარად ჩამოვედით ლიონის ცენტრში, ახლა დავჯდებით და დავლებთ გემრიელ ყავას. მადლობა რომ იყურეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და გამომყევით.